22 თებერვალი არის იდეალური დღე ფინანსების მოსაზიდად. და გარკვეული პრაქტიკის ჩატარება ამ დღეს მაგარ შედეგს მოიტანს მომავალში. ჩვენც როგორც ეზოთერიკოსები ძირითადად ამას ვაკეთებთ ხოლმე და გვაქვს ესეთი დღეები და ამიტომ უმეტესობა, ვინც იცის, კარგად ვართ. არის პატარა ნიუანსი. მთელი დღე არა. ჩვენ გვჭირდება მწვანე სანთელი თეფში, შაქარი, ხუთი ცალი დაფნის ფოთოლი, ფურცელი A4 ფორმატის და კალამი. ვეძებთ აღმოსავლეთის მხარეს და ფურცელზე ვწერთ, ვიზიდავთ მატერიალურ ბალანსს, ჩვენ აწმყო დროში ვწერთ, იმიტომ რომ ფული არის მატერიალიზმი. ფული არის ერთ-ერთი მატრიცის შვილობილი, როგორც ასეთი. როდესაც უკვე მზად გაქვთ თქვენი ფურცელი, ამ ფურცელს დებთ აი ესეთი იმ მხარეს, რომ დასაწყისი ხო იყოს აღმოსავლეთის მხარეს.